ვთხოვთ, დამეხმაროთ. ასე დავარდნილად ვუდამტოვებთ, რომ ავდგე ფეხზე და ზად არ ვემსახურო ჩემ ხალხს ისე, რომ ფეხზე დავაყენეთ ხალხს. მადლობას წინასწარ გიხსნით. თუ დამეხმარებით, თუ არ დამეხმარებით, მაინც მადლობას გიხსნით, იმიტომ რომ ყველას უჭირს ახლა ჩემისა და მილიონობით გახსნა უკვე ხალხი. რა ვქნა, ახალგაზრდებიც ბევრი არიან, პატარები, ჩემზე უფრო შესაძლებლები არიან პატარა, მე მოკვდე და ისინი დარჩენ და გამოძახცე. აი, რეგისტრის დერვაჟები რო გედება და ჭრილობები აჩვენებენ. აი, აქ არ ნაჭრილობები. არ ყურის მცხოვრები ხამას. 30 წელი ვიმუშავე თვალეში პოსაცო. და სამსახურში ვიყავი საბჭოს მოედანზე. და ცუდად გავხდი რა. თავიდან ექიმებს გული ეგონათ, რადგან 60 წლის მცხოვრბელს რამდენიმე წლის წინ სტენტირება გაუკეთეს, თუმცა ამჯერად პრობლემა გული არ იყო. თურმე ხერხემალი ყოფილა. რომან ზურგის ტვინის მიელიტი, ხერხემლის ანთება და დაჩირქება აღმოაჩნდა. ურთულესი დიაგნოზი, რომლის ოპერაციაც საკმაოდ ძნელია. გადარჩენის შანსი მქონდა 1%. ისე სწრაფად წავიდა, უკვე ტვინში გადადიოდა ენა და ის ვეღარ ვლაპარაკობდი. აზროვნებაც ვერ მინდებოდა. რაღაც შეცდომა რომ დაეშვათ, всё. თათვალი მკვდარი იქნება. მე და გიმომკვდარიყავი ამ წვალებას და ამდენ მათხოვრად გავხდი კაცი. ახლა რომანს რეაბილიტაცია სჭირდება. ამ 60 წლის ადამიანს, რომელსაც თავისი საქმე უსაზღვროდ უყვარს, ფეხზე დადგომისა და გავლის შანსი კვლავ აქვს. ამაში ჩვენი დახმარება სჭირდება. კეთილო ადამიანებო, მივცეთ რომანს შანსი, რომ კვლავ გამოაცხოს გემრიელი თონის ბურები, კვლავ ჩაეხუტოს და სკოლაში წაიყვანოს თავისი პატარა შვილიშვილი.